რუსი პროპაგანდისტების განცხადებების შემდეგ ილჰამ ალიევი ამბობს, რომ აზერბაიჯანი ომისთვის მზად უნდა იყოს. მისი თქმით, სომხეთთან სამშვიდობო შეთანხმების გაფორმების შემდეგ საფრთხის ახალ წყაროებს აკვირდებიან და სამხედრო შესაძლებლობებს აძლიერებენ. ალიევის ამ განცხადებას წინ უძღოდა რუსი პროპაგანდისტების მუქარა, რომ აზერბაიჯან-რუსეთის ურთიერთობების გაუარესების ფონზე სამხრეთ კავკასიაში შესაძლოა ახალი სამხედრო ოპერაცია გახდეს საჭირო. ნატოს გენერალური მდივანი აცხადებს, რომ უკრაინის უსაფრთხოების გარანტიების განსაზღვრაზე მუშაობა მიმდინარეობს. მარკ რუტე დღეს კიევში ჩავიდა. როგორც კი ორმხრივი მოლაპარაკებების დაწყების მომენტი დადგება, თქვენ გეცოდინებათ, რომ ყავთ მეგობრები, რომლებიც უზრუნველყოფენ, რომ რუსეთი აღარასდროს ხელყოფს უკრაინის მიწის არც ერთ კვადრატულ მეტრს, მიმართა რუტემ უკრაინელებს. რუსეთი ყველაფერს აკეთებს, რომ ჩემი და პუტინის შეხვედრა არ შედგეს, აცხადებს ზელენსკი ნატოს გენერალურ მდივანთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე. თავად რუტესა და ზელენსკის შეხვედრის მთავარი თემა უკრაინის უსაფრთხოების გარანტიების შემუშავება იყო. უკრაინის უსაფრთხოების გარანტიების შეთანხმების ფარგლებში რუმინეთი ნატოს საკუთარ სამხედრო ბაზებს თავაზობს. რუმინეთის პრემიერის თქმით, უკრაინაში ჯარების გაგზავნისთვის მზად არ არიან, თუმცა მზად არიან F-35 გამანადგურებლების ბაზირებისთვის აეროდრომები დაუთმოთ. უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა ოკუპირებულ ყირიმში რუსეთის დრონების ბაზა დაბომბეს. შედეგად განადგურებულია ის საფრენი აპარატები, რომლებსაც რუსეთი შავი ზღვის აკვატორიაში სადაზვერო მისიებისთვის იყენებდა.